ზა მაგარ ვიდეოს მივაგენი. მე მგონი ძალიან დიდი ხანი ვარ. ქალებმა ქალებმა დასხეს ერთმანეთს. სად? რატო? ვინ? ციგნებზე? სად თუ ვინ, ბიჭო? სად? სად რატო არის უფრო? აი ყურე, ქალებმა დასხეს ერთმანეთს და სად არის უფრო მშვენივრად გითხრა თუ ვინ? არა, რომელ ტელევიზიაში? რა თქმა უნდა, ტევე პირველს. სოდო, სოდო გასაგებია. აკადემიკები ტევე პირველზე ხარ. ეხა ვინ ქალები იქნებიან? სამი სამადაშვილი და ხატია დეკანოი. ძალიან მაგარი ჩამერთეთ სასრაფთ. აუ, ჩემი ფავორიტი. ძალიან კაი ჯუბი არის, მაგრამ ყველაფერი რო ტევე პირველზე ხდება. მე სამი სამადაშვილი ხარ ეს ვარ. რაღაც მომთავარ, მაგრამ ტევე პირველს რეიტინგი ხოლმე ძალიან დაბალი გუშინ. ხო, მე ვარ სალომე სამადაშვილის მხარეს, წინას წარვაცხადე. ხო, მაგრამ ბოლო პერიოდში რაღაცას ვაკომენტირებთ, ყველაფერი ტევე პირველზე ხდება. თავარზე ბოლოს რა დავაკომენტირებთ? ის სიგიჟე. რა? თავარზე ბოლოს რა იყო და რაღაცა იყო კი. ალა მუთის ციხე იყო, მე ხომ არა, კაცო, მაგის მერე ხო გამოვიდა გვარამია. აი კაცობები. ვაშკაცობები. არა, 4 საათი რომ მონოლოგი ქონდა. რაღაცებს რო ჩრუჩუ და ბროჟიალობ და ხო მაგრამ ისა ვერა მოჭრი კარგად იცი? ხო ვერა მოჭრი, მაგრამ მოიცა ბოლო აი ეს ძველი იყო კაცო. არა, ეპიკური რა, ალამუც მერე. არა, არა, ალამუც მერე იყო, მაგრამ აი გაუშვა და ალამუც მერე. მაგრამ ეგეთი შედევრი გვარამიამ რო დადო კლაპოში რო შევიდა კისრამდე. კლაპოში არა, მდინარეში. ჩემს კლაპო არა. არა გვია ბიჭო. კაი რა, არა ეგრე უფრო კაია. ეროვნული იდენტობას ებრძვი. მოხსენიება ეგრე უფრო კაია კლაპოში. ისე მდინარეს შევიდა. ვიდეო წავიდა. ადამიანები ვინც ისხდნენ მოლაპარაკებებზე, ვინც ისხდნენ მოლაპარაკებებზე და ჩვენ ვისხედით მოლაპარაკებებზე, არავის არ უსაუბრია იქ, არავის არ უსაუბრია, არა, ერთი წამი, არა, ერთი წამი რას ნიშნავს დამაცადე საუბარი? არა, ეს როდესაც არა მეგარი უზრდელობა, როცა არ მაწდი საუბარს. უზრდელობა არის ჩემი აზრით ყოლების საუბარი, თან იმ შეფოთრაზე სადაც არის ჯექი. ხარი, სალომე, დავასრულე. არის ჯექი იმ შეფოთრაზე, არ უნდა ისაუბრო არასწორი. ჩვენ ვისხედით ამ შეხვედრაზე. ბიჭო, რო შეაფურთხონ ერთმანეთს ბოლოს. არა, არა, ეგ არა. ას იმას პასტით დასრულებულ ქაღალდს. არა, არა. ესე რო უშვებ. რაღაცა არ მომეწონა, რაღაც ძალიან ისეთი ნაზი იყო. რაღაცა ბალიშები ჭუბი იყო ეს. უფრო მეტი ექშენი. ო, ბალიშები. რაზე ჭუბობ ხდები? კეთესი ქალხა. რა დები? როგორი დეკადანსი განიცადეს რა? სად გადაიჭეხნენ? და უკეთესი ქალხა. მელია როგორ გამოვა? უკეთესი ქალხა. მელია, უკვე არავის რა არაინტერესებს. დაჟე მიშას ხო кайხანი არაინტერესებს. არავის აღარ აინტერესებს მელია. როგორ გამო ისიკიდან არ გამოვა? აი აი. რაღაცა თვალჯამიერებს ღერს ისიკი.